გამარჯობა, დღეს მინდა პატარა, მაგრამ გემოვნებიანი ბინა გაჩვენოთ. პირველ რიგში გავამახვილებ იმაზე ყურადღებას, რომ მუხი სპარგეტია, რომელსაც მოხვეწა არასოდეს არ სჭირდება. მომწონს ძალიან ესე დეკორატიულად ლამაზად ათვისებული სივრცე და აღვნიშნავ იმას, რომ განათება არის საკმაოდ ბევრი. აქ პირდაპირ გეტყვით, რომ თავად სივრცე გვეუბნება რისი ადგილიც არის, აქ ეს კი გვაქვს სამზარეულო, 75 კვადრატული მეტრი მეშვიდე სართულზე, ორთაჭალაში, პარკ ორთაჭალას კომპლექსში, სხვათა შორის კომპლექსს აქვს დიდი რეკრეაციული სივრცე, რაც ძალიან საინტერესოა. მოდი ახლა გავიდეთ აივანზე, ვნახოთ ხედები და თან თვალი ადევნეთ ინტერიერის დეტალებს. აქეთ კი არის, არ ვიცი, საოცარი სიმშვიდე, სიწყნარე, მთები და როგორც მესაკუთრემ გვითხრა, ძალიან ნათელი ბინაა. აქაც ხედი თბილისისკენ, ფანტასტიკური. და ეხლა კი ვნახოთ. 75 კვადრატულ მეტრში როგორ გვაქვს გადანაწილებული ორი საძინებელი. კარზეც გავამახვილებდი ყურადღებას, ძირითადად ხის ეფექტები არის ყველგან. ვნახოთ ეს საძინებელი, შემდგომ კი გადავიდეთ აქ მეორე საძინებელ ოთახში. გაგვრჩა სველი წერტილი, რომელშიც ყველა ფილა და ყველა დეტალი არის მაღალი ხარისხის. მომწონს ის, რომ აქ გადასვლა არ იგრძნობა, გვაქვს საშხაპე და ამ პატარა კვადრატულობაში აბაზანაც. ინტეგრირებული არის აბსოლუტურად ყველა მექანიზმი, რასაც თქვენ ხედავთ და სხვათა შორის ფერების საკმაოდ თამამი გადასვლებია, თუმცა არაფერი არ არის გამაღიზიანებელი. ეს უძრავი ქონება იყიდება, როგორც გითხარით, არის 75 კვადრატული მეტრი მეშვიდე სართულზე, პარკ ორთაჭალას კომპლექსში. თქვენ კი დეტალური ინფორმაციისთვის აუცილებლად უნდა დამიკავშირდეთ და ერთად ჩავნიშნოთ ამ ლამაზ ბინაში ვიზიტი. გამოიწერეთ ჩემი გვერდი დროებით.